აბა, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. შობას გილოცავ, გიცოცხლე, მრავალს დაესწამით. მრავალს დაესწამით. მობრძანდით, მობრძანდით. იქით ბოსტანი ვარ. ეს ჩემი გაკეთებული ყბადანია. მოხუცებს მოუტანეს. გილოცავთ, გილოცავთ. მობრძანდით. გილოცავთ. როგორ დანდებით? მადლობთ, მადლობთ. კარგად შვილებო, ბედნიერად იყავით თქვენ. თქვენი კარგად ყოფნით, ჩვენც კარგად ვართ. აბა თქვენ იცით შვილებო. მაგიორი ღმერთი გადაგიხდიან ამ სიკეთეს. გილოცავთ, გილოცავთ. მადლობთ შვილებო, დიდი მადლობა. შობა დაესარით, გეცვალეთ. თქვენიანი გახარებულები. მადლობის მეტი რა მეთქმის. მოვლილი, ჭმული, სმული, პატონებული, არ ვიცი ახლა. ამაზე მეტი არ იქნება და ძალიან რომ შემეხვეწოთ, მაინც არ წავალ სახლში. გენაცვალეთ. აბა რა? გაიხარეთ. ოჰო. ღმერთმა მრავალ შობას დაგასროთ. თქვენ გაიხარეთ. დაჯამქეთ. პატარა ხალხი. თავიანთ ზომაზე კი რა არის მეფარი? ზომაზე კი არა. მრავალს დაესწამით. ხო, აი შევიყიდეთ ჩვენს და იცოცხლე, იცოცხლე. თან იცოცხლე. დავთვალე რო. ხო. გამარჯობათ, გამარჯობათ, გილოცავთ. გილოცავთ, გილოცავთ, მრავალ შობას დაგასროთ. გილოცავთ ყველას. ო, მე როგორი ნაძვისყია. ცოტა გაგამხეო. იცოცხლე, იცოცხლე. ეს ვის არის? ღმერთმა გაგართალოთ. მრავალ შობას არა, არა. აი ეგ დავალ. არ მოვიდა და რა. ჩემი სახელი მართლა და დავიდარე მადლი. დღეს მე უფე უნდა მობრძანებულიყო, თქვენ ყველა ვიცით რომ შობასა და აღდგომას მეუფე ჩვენთან ერთად ხვდება ხოლმე. მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით არ ჩანს და ჯერ კიდევ იმედი გვაქვს რომ მოვა, ეტყობა რაღაცაშია საქმე, თორემ ეს ტრადიცია ჯერ არ დაურღვევია და აი დღეს სამწუხაროდ არა. შეიძლება რაღაცას ღმერთმა დაგლოცოთ, მრავალს დაგასწროთ უფალმა, ღმერთმა გააძლიეროს ჩვენი მოხუცთა სახლი და მრავალ ქრისტეშობას შეხვედროდეს ჯანმრთელად და ბედნიერად. ამინ. ამინ. გილოცავთ შობას. აი რაღაც ამაზე მეც ამ შემთხვევაში ვეტყვი, ამას მიმალავდი რამდენი წლები დედას ვიცავ, აი ესეთი გარემო, ესეთი სითბო, რაღაცნაირად იცი, გაადამიანურებული ზედა შემგონია, იცი, სხვათა შორის, იმიტომ რომ კომუნისტების პერიოდში ზედაში მხოლოდ ზედა ახელ კაცს რომ გამოეხატა ქრისტეს სიყვარული, იმიტომ რომ ეკლესიები დაკეტილი იყო და პაპა ჩემისგან ვიცი ეს მომენტი. ხო და მე მინდა რომ დაგლოცოთ და ღვთისმშობლის მადლმა დაგლოცოთ და შობას გილოცავთ, ღმერთმა დაგლოცოთ თქვენთან ერთად გაგვიმარჯვოს. იცოცხლე ამოგვაჩნდეს, ამოგვაჩნდეს. შობას გილოცავთ ყველას, ღმერთმა დაგლოცოთ, შეგეწიოთ ქრისტე შობის მადლი და ძალი გფარავდეთ. ღმერთმა სიკეთე მოგცეთ, ჯანმრთელობა მოგცეთ პირველ რიგში და მრავალს დაგასწრებთ, მრავალს. ღმერთმა დაგლოცოთ, დაგახარეთ. მრავალ შობას დაგასწროთ ღმერთმა. ძალიან კარგი გარემო არის და აქ ადამიანი მართლა თავს ისე იგრძნობს, რომ აი გესიამოვნება რა, რომ მოდიხარ და მადლობა მალხასთანისთვის, მადლობა მანდანასთანისთვის, ყველა მომსახურე პერსონალს, რომლებიც ასეთ გარემოს ქმნიან და And I told to Malkhaz and to everybody as well, like, you know, about Merry Christmas, and we have to say to you as well. ჩვენ ოჯახს რომ Right, that's wonderful. დავილაპარაკებ. Malkhazi wants to say something, like, you know. Bonne année! ფანგულად. Comment vous portez-vous? Comme ça, monsieur Chokri. Bonne année, bonne année. Oui. ეხლა სამუშაო. Je vous souhaite beaucoup de succès et beaucoup de bonheur. Qu'est-ce que c'est? Qu'est-ce que c'est? Merci. Comment? À bientôt. Quand c'est comme ça, monsieur Choukri. Oui. À la table ronde. À bientôt. Okay, dear. Yes. And thanks very much for call. And we will send to you as well, like, you know, that film as well, like, you know, at the moment Lexo makes film, like, you know, for you especially. Absolutely, yes, yeah. Thanks for. I'll try all my best and I'll talk to you later. Okay, dear. God bless, dear. I will. Thanks very much. Yes. ლექსო იგებს გასაგებია, შენც რატო არ იგებ, მაგრამ ოთხ ამეს. ეს სადღაც კვირანახევრის წინ იყო, არა? მაშინ წავიდა. ხო. შევხვდით და ლექსოსთან იყო სტუმრად ჩამოსული. მეგობარი არის ბატონი მამუკასი და ნუ საერთო მეგობარია. და თხოვა რომ თქვენო რო შეიკრიბებითო, იცოდნენ რომ იცოდა რომ აქ უნდა შევკრებილიყავით და შობა გვეზეიმა. ძალიან გთხოვთო რომ მეცო დამირეკეთო და გადაიღეთო იქო და გამომიგზავნეთ ირლანდიაშიო, რომ ჩემს მეგობრებს ვაჩვენო, რომ რა კარგი ხალხი არიან ქართველებიო. ხო და ღმერთმა გაუმარჯოს. ისინი ჩვენთან ერთად ზეიმობს შობას. ახლა სიკეთე, გახარება და წყალობა ღვთისა ნუ მოგაკლოთ უფალმა და ამ დიდი ოჯახის თამადობით გაუმარჯოს ყველას ოჯახებს. იცოცხლე, იცოცხლე. ყველას ოჯახს უბრალოდ. მე სად შეხედავ და სახეზე ხედავ კმაყოფილებას. ეხლა მინდა გაგებას, რომელი გაგებით და ჩვენ მივესალმებით და პირველ დამატებით კიდე ჩვენც ყავდა ოჯახები, მაგრამ დილამდე თასმა. რომელთ ასე თქვენ გაგიმარჯვეთ გილოცეთ და ყველა დაგილოცეთ ოჯახები და გადაგეხოთ. ქონდა ეს ოჯახები ჩვენც მან არ აქვს. მოპატიეთ, გვინახავთ, ჩემ პატივს, ყველანაირად მოგესალმებით. ვეტყვით ყველაფერს სიკეთეს გეტყვით, მაგრამ მაინც ჩვენი ოჯახი იყო ეს, მაგრამ დიდი მადლობა და გადმოგვიყვანეთ. ოჯახს გაუმარჯოს, პირველ რიგში დავიწყებ ოჯახის საგრძელოს, აი ამ დიდი ოჯახით. ეს არის განცხრობა რა ჩემთვის, ჩემი წარმოდგენით. საბოლოო ვცხოვრობ წლების განმავლობაში და ვიცი იქაც ძალიან მაღალ დონეზეა. სხვანაირი სიყვარული, აქ სხვანაირი ჟრიალმული ტრიალებს რა და იცი აბსოლუტურად განსხვავდება. იქ ყველაფერი გათვლილია უბრალოდ ზერელე ეფექტებზე. ანუ კარგად არის მოწყობილი, გასაგებია. ანუ კმაყოფილი მხოლოდ და მხოლოდ ღიმილი, რომელსაც დასდევს გული. აი ესეთი მომენტია რა და აქ რა ვიცი, აღფრთოვანებული ვარ. სანამ ჭიქას ავწევდი, უკვე დავითვეი თქვენი სიყვარულით და მადლობ თქვენ და მადლობ თქვენ ყველას. თქვენ და გადი დიდი თქვენს მეგობარს რომელიც ირლანდიაშია, რომ ჩვენს უმარტ წელიწადში ჩამოდი და აქ ჩამოდი საცხოვრებლად და აუცილებლად მოგიყვან და გაგაცნობ. ცნობილი მწერალია ეს მსოფლიოში. უნდა ვაგიროთ აქ. ესეისტია. ძნელია მეუფე როცა არ არის ხოლმე ვერ წედი. თქვენ წინააღმდეგები ხო არ იქნებით? კი. აი ოტიე იოსელიანი პატრიარქთან ეწევოდა. მივიღეთ კარგი და კარგი. ამას ველოდებით კიდე მე მეგობრული შეძლებთ 18 პამიდორო მეგონი დარჩენილი ყველა ბევრს ველოდები კიდევ თქვენ. კი. ეს მონაცემები 100 წლისას გადავიხდით აქ. ეს მონაცემები თქვენგანაა გამოწვეული. ამას მივესალმები. კარგად ბრძანდებოდეთ დეიდას. მომავალი გათვალისწინებული იყოს ეს ამბავი ვერ მოგვასწორს უნდა ჩვენ ეს სასიკვდილო ვერ არის. აგა შენ არ ყველას არა ხო მე მაქვს საჯელი მისაღები არ უნდა ჩამოვიდე თოკი არ გაწება პრობლემა გაწყდება. პერსონაჟთან ერთად. გაგიმარჯვებთ. იანა ყველა. მადლობა გაიხარეთ. ჩემი შვილი დალოცვილი ქართულისგან. კარგად და ბედნიერად. კარგად ემსახურებოდეთ, კარგად იყო. ქალბატონ მანანა დიდი მადლობა. ქალბატონო მანანა დიდი მადლობა. გისურვებ ჯანმრთელობას, აი არსებობს ესეთი კეთილები. ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. გულში რამე გვაქვს? თქვენ გეუბნებით, სხვას არ ყველას მესაჯი. იმიტომ კარგად იყავით, ჯანმრთელად იყავით. ახალ წელს თქვენზე სანთელი არ ვეთენ, თქვენ და ბატონი მალხაზიო ჯანმრთელად იყოთ და დიდხანს გვემსახურებათ. გაგიმარჯვებთ. არა, ცოტა დაგისერვო დალე, ლიმონადია და. გაიხარეთ, ამდენი ქება-დიდებით ღმერთმა სულ კარგად გამყოფოთ. სულ ჯანმრთელად, სულ ბედნიერად, სულ მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა და სულ კარგად ყოფილიყოთ. ამინ, ამინ, ამინ. თქვენი იმედი მაქვს, მე თქვენი იმედი მაქვს. მე თქვენ უნდა დამარხოთ. აბა რას ვიზამთ 100 წლის შემდეგ? ხო. 100 წლის შემდეგ. ღმერთმა გამყოფოთ დედა კარგად და მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა. მალხაზი გავჯანმრთელოთ. მოდი მოწევ აქ. თამაზ ისა მანანას გავხმარებ. კარგად ყავთ ორივე. ჯანი მაგცეთ ღმერთმა. ჩემ მამანელასაც მინაცვალე. იცოს, როგორ დაიგიო? გაიხარე. მარტივი და ძალიან მლათი როგორ. რა. ასლა გულჩვილი ბავშვობა გულჩვილი. მე წოდებით ყველა. კარგად ყავთ. ერთი კვირის მერე მერე და. ქრისტე შობასო, ალილუია, ალილუია, 25 დეკემბერისა, ქრისტე იშვა ბეთლემსა. მიღწეული კარგი შედეგი, რომელიცაც თითქმის ისინი იტყვიან თავის დროზე. მოხუცდებიან მაგინიც. ხო მაგინი ჩვენს დროზე. აბა რა. მაგრამ მაინც ეცოდინებათ ისა, მაგრამ დღეს პატივი სცენ მოხუცებს. კარგად იყავით შვილებო, გეიზრდათ დიდი და დიდი გამარჯვება და გექნიათ, მაგრამ დიდად გახარებული იყავით და გილოცავთ როგორ შობა ხალხს. ისე დასწრებული ვიყავ, როგორც თქვენ გაიხარებთ და თქვენს დედებს და თქვენს მამებს და თქვენს ყველა გეტიყვეთ. კარგად იყავით და გამარჯვებული ყავით. არ შეიძლება ბატონო მართლა. ფილიმი ვარ ბავშვებს. ჯონი. აი აკადემია ქართული და ჯონი ამბობს, შენ ჯონი. რა გიბარგება? ვერა. მადლობა, გამარჯვება და ოჯახური მადლობა, მავლება ყველასა გულისთი. მაშინ.